მოგესალმებით ჩემო კარგებო, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით და მე დღეს მინი გაშლას გავაკეთებ თქვენთვის. რამდენად სურს თქვენთან შეხვედრა თქვენთვის ჩაფიქრებულ ადამიანს. სიგნიფიკაცია ვნახოთ. მეგობრებო, ახლა გაჩერებული სიტუაციაა და არ იცით როგორ გამოხვიდეთ აი ამ დაპაუზებული სიტუაციიდან და სიგნიფიკაცია თუ გეცნოთ, მაშინ ეს გაშლა თქვენთვის არის და მოусმინეთ ყურადღებით. რამდენად სურს ამ ადამიანს თქვენთან შეხვედრა? მეგობრებო, მეცაც გეტყვით, სურს ისეთი შეხვედრა, რომელიც თქვენ არაერთი გქონიათ ემოციებით, ხალისით, ბედნიერებით სავსე სურს ისევ თქვენი შეხვედრა, თქვენთან შეხვედრა ამ ადამიანს. რამდენად სურს? ძალიან დიდი ემოციები აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ. გეტყვით, რომ არ განელებია მას ეს ემოციები და გეტყვით, რომ ეს ადამიანი გააკეთებს ყველაფერს, რათა მოვიდეს თქვენამდე, რას მოიმოქმედებს. ჯერჯერობით არა, მაგრამ უახლოეს მომავალში ეს ადამიანი ან მოგწერთ SMS-ს, ან სადმე ვითომ შემთხვევით შეგხვდებათ, მოკლედ გამოვა თქვენთან კონტაქტზე. მე კი ველი თქვენს კომენტარებს. დროებით.